ხო ვარი მართლა უმაქნისი. არაფრის თავი არა აქვს და, მაგრამ რა გინდა რა მერი! მერი! მერი სარეცქი გაწიე რა ვერ ტყავ. როგორ ახარ ხო, რა ვიცი. ვერ განახე ზაური მდარეკა? ჩავიდა რას ლაპარაკობ? მოეწყო ესე იგი ხო, ვაიმე ძალიან მიხარია ხო? ჩემიც მოეწყო ხო, მოეწყო, გავიდა 35 აბა, ხო, 35 ქულით, ხო. ხო, პატარა სწავლობს ეხლა, პატარამ ჩააბარა, მაგრამ ვერ გავიდა და ხო. ხო, ნიჭიერები მე მგვანან აბა რა კაცო. ხო. მათხოვრები არა არ გაცლიან რა. ხო ნონა. ვაიმე არა მაქვს, არა, ნამდვილად არა მაქვს. არა მაქვს. ხო, არა, ხო. არა, ისა საწყენად კი არ გეუბნები, მე სხვათა შორის შენმა რძალმა, ხო, ის რო წაიღო ერევნის ხსნარი. არა, ერთი ჭიქა იყო თუ რაც იყო ეხლა არა. ხო, არა, საწყენად არ მithქვია, ხო, არ მათხოვარი რა, მათხოვარი. ხო, არა, რო კითხო ფულები არ აღდა, თუ მე მეტმაცნებიან აქ ამხელა ისინი, ხო. გამიოხრეს. ჩამოდი რა შვილო, ჩამოდი, ვისი ხარ, ჩამოდი. გამიოხრეს ხეივანი, კაცო, ჩამოდი. მათხოვრება, ლუიზა ჩამოათრიე შენი ბავშვიც რა, მართლა ამოვიდა ხელში. რად გინდა წაუსვი ტაოტი მერე, ხო? წაუსვი და იმ დეგენერატმა ხო ამიშენა გვერდზე გარაჟი, გადადიან იქიდან. მათხოვრები, გიუნა ამოდი შენც. ამოდი. ამოდი და ჩადი ისევ მერე. ამოდი მამა შენმა მოგიტანა ის, ამოდი. მიდი შპილკა გდია მან და ამოიტანე თან. ამოდი, ხო? მერი. ეთერას ქმარ შეხედე, მიდი იქით. უყურე? მუსკულები არ დაგეკარგო სარსად, აი. აი, მათ თავის ცოლისთვის ვერ მიუხედია, დადის ალთასა და ბალთას და აქ ვარჯიშობს თვითონ. აი, უბედური ეგა. ჩემი ქმარი აღარ ასვავს, ხო, ლოთი ეგა, მაგრამ გადავაჩვიე, აბა რა ვქნა? გადავაჩვიე, აღარ ვასმევ არანაირად, ხო? ხო, აბა. რა გინდა გამოეთრიე ახლა, ხო? შეეთრიე. გაი, გამოვიდა. ზაზა! მშვიდობის ზაზა! აბა რა, ჩაუ. აბა ეხლა შეეთრიე სახლში. შეეთრიე სახლში და ლოთო შეეცა შეეთრიე მართლა სახლში ამ. გადი, გადი, შეეთრიე შეეთრიე სახლში. ლოთო შენცა და შენ ხარ. ვიც მკითხარ? ლოთი ხარ ორივე. ხო ლოთო. არა ბიჭო ხო ჩემი ქმარი ეუბნება სულ ზუსტად. ლოთებო თქვენ არა ამოვიდა რა მერი ხელში აღარ არის მართლა. არაყი რო გინდოდეს არ არის. თითი გაგეჭრას. პახმელიაზე ხარ ხანდახან ვერ დალევ დილას ვერა. ლოთებო ლოთო შენა. არა რა ვის შევალიე ჩემი ახალგაზრდობა ხო? წავალ და გავიჩენ საყვარელს რა ვერ გავიჩენ? გავიჩენ ვერ გავი რამდენი მეძლევა კი იცი შენ. ხო? მათხოვარი მართლა. გურამ! გურამ გამოდი ჩხუბობს კიდე მე მგონი ზურას. გურამ! ვაიმე დაარტყა კიდე გააშველეთ რა კაცები არა ხართ ვინმე გადი გააშველეთ ჩადი რა. ვინ აჩხუბობს? ჩადი ვინც აჩხუბობს ჩადი ჩადი. ჩადი კაცო რა ვაი ლობიო ხარ შეეთრიე მართლა ლობიო ხარ. ჩადი რა ლობიო გააშველეთ რა ვინმე. არა იმისი ბრალი იყო კი მაგრამ აი ესეც არ დაარტყავდა ტკვილა. არა უყურე მე მახსოვს რომ თუ არ შეგიგინებია და დაგარტყეს, მაშინ არასპრავედლივი ხელი მოგვხვდა. ხო. ხო და მოსათხოვი გაქვს მაგ შემთხვევაში, ხო? ეგრე მახსოვს მე, რა ვიცი. მათხოვრები. ხო, აი ესე, ხო, აი ესე, ხო. აბა ერთი გოგო მყოლოდა ეხლა ჩემ ბედს ძაღლი არ დაყეფდა. სახლსაც დამილაგებდა და იმ საჭმელსაც გააკეთებდა. რას ლაპარაკობ ის სტუდენტობის წლები, იმას ადრე? რა ის სულ სხვა იყო კაცო, ხო? ხო, ნონა, ხო? რა იყო? ვაიმე ისა გია! გია დედაშენი გამოახედე. შედი გოგო, შაბათის შოუ იწყება მე მგონი, ხო? შედი, იწყება შაბათის შოუ, ხო? მიდი.